მშობლობის ატირებულ მარტში რიტმები მძაფრი და წერილი იანვრის ქარში. ვისი შენ უწოდებ ამ სიტყვებს ისევ პროლოგს, მე კი ვიმზერ ქარში. ნოემბრის ბოლო ფოთოლს თაფი ფთული თებერვალი ცრემლი მისერავ და სახეს მახსენდება სისილის სიმთვრით გაყინული ბაგე შავ-თეთრი სიუჟეტის უსულო მარიონეტი განაცამები პოეტის თვალებზე ფრთხინავ და ცრემლი ვიხსენებ მარტოსულ დღეებს გაყინულ სხეულს როცა მარტოდ საუკუნოდ მიმატობეს ვუყურებდი შემოდგომას სინქრონულ ფოთოლ-სვენას არარსებული კერპებით მოწყობილ გამოფენას ჩაიფერფლა მე-16 წელი როგორც სიგარეტის ღერი, მაგრამ ძველებურად დრამატულ პროზას მღერი. ვიცი დადგება დრო, გადავხევ მერე ფურცლებს, გადავყრი სიტყვებს, მაგრამ შევაწუხებ ახალ მუზებს. მუზებმაც მიმატოვეს სიტყვები გამირბიან რეალობას ტოვებენ აბსტრაქციაში გადადიან დავიფერფლე სულით. ეს კი პოეზიის ჩრდილი დავრჩი მხიარული კომედიის ზევდიანი გმირი. მე რამდენე ფურცელი ეგებება განთიანს ლექსი პროზა სონეტები შემი პყრობენ გარდიანს ნაღვლიანს ისევ დამამშვიდებს ალკოჰოლი ოთხ კედელში ჩაკეტილი ხელში მომაკვდავი ბონი ცხოვრების სასჯელი დაფუძნებულ სტრიქონებზე რეალობა დაკარგული უბრალო მარიონეტზე დავждები რამეს დავწე გადავშლი ის სწორ ვეულს გადავყრი ჩანაწერებს მიწოდებენ ისევ სნეულს ზევდიანი გრძნობა არ ვიცი სადამდე გაძლევს ოთახში ვიკეტები ვფიქრობ როგორ ვუძლებ ამდენს მაგრამ ჯერა დავბრუნდები როგორც წვიმის ძველი ციდან უფალი არ გამწირავს მომაბრუნებს ვიცი გზიდან არეული ფიქრები დაკარგული წლებში არ მინდოდა მაგრამ მაინც გამარჩიეს სხვებში და ჩემი არეული ფიქრი მე გამეცა სადღაც სადაც ჩემი სულის მდუმარება ისევ დადგა. მე როგორც ამ ცხოვრების რიგითი ცოცხალი კადრი წარსულის დასამალად მე ჯერ გამიკეთეს ჩადრი ამიტომ გამოსავლის მიწევს და ხშირად ძებნას სიცოცხლემ რამდენიც არ უნდა მოკლას ის ვერ გაძღება. ხშირად მოდის ჩემთან მაგრამ არ ვუღებ კარებს მომავლის სახით ისევ ვუყურებ გლოვის ზარებს და დროის მონაცვლეობას წარსულის კადრიდან. მე დრამა შემხვდა წილად ისევ 1000 ჟანრიდან მაგრამ მე თავს არ უხრივ ვცდილობ სცენარის შეცვლას რომ უბრალო მსახიობის ნაცვლად მთავარი როლი მერქვას. თურმე მსახიობებს არ წყალობს ბედი იმის მიუხედავად რომ მეგონა მას ჩემით განვაგებდი. მეგონა გავაღებდი წლების წინ ჩაკეტილ კარს რომელშიც არსებული სივრცე უფრო გავზღა პარს სადაც არტისტები ვირგებთ ჯამბაზის როლებს არა და გულით ისევ ატარებთ წუსხიან ზამთარს. წლებია მივუყვები წლების წინ დაწყებულ თამაშს სადაც დაბრკოლება ყოველ პირველ ნაბიჯს ახლავს. ამიტომ ამ ყველაფერს ვუწოდებ სევდიან კინოს კომედია მუდამ ცდილობს რომ თვალი ამიხილოს.